გადაიტანა, როდესაც რამდენიმე ქვეყანაა გაწევრიანებული და ამ შემთხვევაში ეს ფურაში სტამს რა საზოგადოებას გავაცანით კიდევ ერთხელ იუსტიციის სახლი, ბათუმის იუსტიციის სახლის მაგალითზე. რეალურად 26 მაისიდან მოყოლებული, დღემდე შეიძლება თამამი თქვას, რომ იუსტიციის სახლმა ყველა ეს პირობა დაგმაყოფილა, რაც თავიდანვე იყო ჩადებული იუსტიციის სახლში. ჩვენ ვართ კიდევ ერთხელ ამოთ მომხმარებელზე ორიენტირებული და ღია გამჭვირვალე სტრუქტურა, რომელიც უზრუნველყოფს სწრაფ ხარისხიან მომსახურებას ჩვენი მოქალაქეებისათვის. კიდევ რამე ყველა გამოჯობესებისთვის ჩვენ ყოველდღიურად მუშაობთ მოქალაქეთა მომსახურების გამოჯობესებაზე და გახსნის დღიდან დღემდე კიდევ უფრო ხვეწავთ და ხვეწავთ მომსახურებას. იუსტიციის სახლებში არის საინტერესო სოციალური პროექტები, ამათ შორის გამოყოფდი და საზოგადოებასაც გავაცან ლიდერთა სახლი. ამ პროექტში ჩართულია სხვადასხვა სკოლის მოსწავლეები. რეგისტრაცია მარტივია, შესაძლებელია Facebook-ზე ლიდერთა სახლი ბათუმი და უფროს კლასელებს აქვს შესაძლებლობა 4 მიმართულებით განათლება, ხელოვნება, სამოქალაქო აქტივობა, სპორტი, ანუ იგივე ჯანსაღი ცხოვრება ძალიან მნიშვნელოვანი ჩვენთვის და მათ ამ კუთხით მათი ჩართულობა. ლიდერთა სახლში გასულ სეზონზე 250-მა ბავშვმა მიიღო უკვე მონაწილეობა უფროს კლასელმა და ეხლა წელს კიდევ დაიწყეთ მნიშვნელოვანია ერთი დღე იუსტიციის სახლში, რომლის ფარგლებშიც სკოლის მოსწავლეებს აქვს შესაძლებლობა ერთი დღე, პრინციპში მთელი დღე არა, სულ რაღაც რამოდენიმე საათი გაატარონ ჩვენი თანამშრომლებით გვერდით და ისევე მოემსახურონ მოქალაქეებს, როგორც ჩვენ მემსახურებით მათ. გამჭვირვალობა საქართველოს კიდევ ერთი ღონისძიება ანტიკორუფციული კვირეულის ფარგლებში, რომელიც ეხებოდა ღია მართლობის პროგრამის განხორციელებას საქართველოში. ჩვენ ვისაუბრეთ იმ ვალდებულებებზე, რომელიც საქართველოს აქვს აღებული ღია მართლობა პარტნიორობის მიმართ. მათ შორის არის გამჭვირვალე სერვისების დანერგვა, მომსახურების გამოჯობესება სახელმწიფო სტრუქტურების მხრიდან, ინფორმაციის თავისუფლების უზრუნველყოფა პროაქტიულად. ჩვენ ყავდა მოწვეული იუსტიციის სახლის მენეჯერი, რომელმაც ისაუბრა იუსტიციის სახლში მიმდინარე პროცესებზე. მოგხსენებათ, ეს არის ერთ-ერთი ყველაზე აქტიური პროგრამა, რომელიც ხორციელდება ღია მართლობის ფარგლებში და ჩვენ საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს აქტიურად არის ჩართული ამ პროცესში. მივადევთ თვალყურს პროგრამის განხორციელებას, ჩვენს ხედვებს და პროგრამის გადაჭრას ვთავაზობ სახელმწიფოს და ვცდილობთ, რომ გავაუმჯობესოთ ამ პროგრამის მიმდინარეობა. იყო თუ არა რაიმე შენიშვნები წეღაც რაღაც პრობლემებსაც აქვს ბიუჯეტთან დაკავშირებით? პრობლემები, რომელიც ამ ეტაპზე გამოკვეთილი არის, პირველ რიგში ის, რომ საზოგადოებას არ აქვს ინფორმაცია ღია მართლობის პროგრამის შესახებ, არ აქვს ინფორმაცია, რომ სახელმწიფოს აქვს ვალდებულება ძალიან ბევრი რამ გამჭვირვალე გახადოს. ასევე არის პრობლემები, როდესაც ვებგვერდებზე სამინისტროები თუ ადგილობრივი ხელოვნების ორგანოები ან სახელმწიფო სხვა სტრუქტურები არ განათავსებენ პროაქტიულად ინფორმაციას, რომელიც ვალდებულების ფარგლებში აქვს აღებული. მაგალითისთვის ძალიან ბევრი ვებგვერდზე არ არის განათავსებული ბიუჯეტის შესახებ ინფორმაცია, თანამდებობის პირთა შესახებ ინფორმაცია, საკონტაქტო მონაცემები. ასევე არ არის საშუალება მოქალაქემ გაიგოს, როგორ გამოითხოვოს ინფორმაცია სახელმწიფო სტრუქტურებიდან. პირობა მივიღეთ რამდენიმე ადგილობრივი სტრუქტურისაგან, რომ ასეთ ინფორმაციას ვებგვერდებზე ისინი განათავსებენ. საშუალოდ ქიანთვის ისიც შეხვედრით 15000